Karelis მუნიციპალიტეტის სოფელ რუსის მოსახლეობამ აქცია გამართა და ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილება გააპროტესტა, რომელიც რუსის სპორტული მოედნის ნაწილის გასხვისებას ეხება. აქციის მონაწილეების განცხადებით 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დროს აღნიშნული ტერიტორია რუსულმა ავიაციამ დაბომბა. მეტი თვალსაჩინოებისათვის აქციაზე მათ ჭურვის ნარჩენები გამოიტანეს. ადგილობრივები ეკონომიკის სამინისტროს მოუწოდებენ, რომ სპორტული მოედნის ტერიტორია არ გაყიდოს კომპანია ბიგ სერვისზე, რომლის მფლობელების ნაწილი მათი განცხადებით რუსეთის მოქალაქეები არიან. Karelis მუნიციპალიტეტის მერია აღნიშნული ტერიტორია ეკონომიკის სამინისტროს მას შემდეგ გადასცა, რაც სასამართლო მისი გასხვისება აუკრძალა. Რუსელების განცხადებით ახლა უკვე ეკონომიკის სამინისტრო აპირებს ბიგ სერვისისათვის აღნიშნული ტერიტორიის გადაცემას. Უკვე 7 თვე არაც რუსის მოსახლეობა ვიბრძვით იმისთვის, რომ ჩვენი სპორტული მოედანი არ გასხვისდეს, დაგვიბრუნდეს და დარჩეთ მომავალ თაობას. მაგრამ ჯერჯერობით უშედეგოდ, ხელისუფლებისგან არაფერი რეაგირება არ არის ამასთან დაკავშირებით. სასამართლო დავების მიუხედავად და არაერთი საპროტესტო აქციის მიუხედავად, მაინც ცდილობს ხელისუფლება, რომ გაასხვისოს. დღევანდელი აქცია ემსახურება ეკონომიკის სამინისტროსთვის მოწოდებას, რომ დაგვიბრუნდეს სპორტული მოედანი და აქ გაკეთდეს სპორტული კომპლექსი, რომელიც მოემსახურება მომავალი თაობისთვის ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. რუსში ყველაზე მშრომელი და აქტიური ადამიანები, რომლებსაც ძალიან დიდი დამსახურება აქვს საქართველოს ისტორიის წინაშე, შეურაცხყოფილები არიან და გაწმილებულები იმ რეალობიდან გამომდინარე, რომ რუსის კუთვნილი მიწა, სადაც ძალიან ბევრი სისხლი დაიღვარა და დაიღვარა განსაკუთრებით 2008 წელს, სამი ადამიანი შეეწირა აი ამ ფუგასურმა ბომბებმა, აი ამ მიწას უყედიან რუისელებს, რუისელების ნების გარეშე. და ჩვენ რუისში მცხოვრები ადამიანები ვაპროტესტებთ ამ არაკანონიერ, არალეგიტიმურ გადაწყვეტილებას. დღევანდელი ბანერი ნიშნავს იმას, რომ თუ ხელისუფლება თავს არ დაგვანებებს, მიიღებს რუსულ მუშტს, ქოხსა და ბარს. მეტი არ აქვს, ჩვენი შეიარაღება ეს არის. მათ ამდენი ხანი ვერ გაიგონეს ჩვენი ვერაფერი. და მოთხოვნა დააბრუნონ და აღადგინონ ერთიან საზღვრებში აღნიშნული სპორტული მოედანი. Ნუ მიგუყვათ იმ დონეზე, რომ აი მართლაც ოხითა და ბარი დავიცავთ რა. იქ ყველაფერი არ ნაცვლამი, აი იმაზე რას გელაპარაკებით. ეს არის ღალატი, ეს არის, ეს არ შეიძლება რა შეაწყობს ხალხს სახელმწიფო გაყიდოს მიწა შუა გულხარში რუსულ კომპანიას მიყიდოს, არავიზე არ გავყიდით და ცოტა რუსულ კომპანიაზე ხო საერთოდ გავყიდით რა. სასამართლომ ბათილად ცნო აუქციონი, რის შემდეგაც Karelis მერიამ რუსში მდებარე სპორტული მოედანი ეკონომიკის სამინისტროს უსასყიდლოდ გადასცა. რუსის 1 ჰექტარ მიწის ფართობზე დავას რუსელები ხაშურის რაიონულ სასამართლოში აგრძელებენ. მათ უფლებებს ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ალექსი მერებაშვილი იცავს. ამ საქმესთან დაკავშირებით სამი სასამართლო დავა მიმდინარეობს უკვე რუისელების ინიციირებით, რამდენადაც ეწინააღმდეგებიან ისინი ამ მიწისნაკვეთის გასხვისებას. ჩვენი მოთხოვნა არის, რა თქმა უნდა, რომ მიწისნაკვეთი დაუბრუნდეს Karelis მუნიციპალიტეტის მერიას, როგორც სპორტული მოედანი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დანარჩენი ორი დავაც პირველი დავის მსგავსად ჩვენ სასარგებლოდ გადაწყდება და მიწისნაკვეთი აუცილებლად დაბრუნდება რუისელების საკუთრებაში. ეკონომიკის სამინისტროსათვის გადაცემის აქტები ჩვენს მიერ გასაჩივრებულია და მათი ბათილობის მოთხოვნის შემთხვევა, დაკმაყოფილების შემთხვევაში თავისთავად ავტომატურად განხორციელდება ამ მიწისნაკვეთის Karelis მუნიციპალიტეტის სახელზე აღრიცხვა. თუმცა ამ აქციის, რა თქმა უნდა, მოთხოვნა არის, რომ თავად პროაქტიულად მთავრობამ და ეკონომიკის სამინისტრომ დააბრუნოს ეს მიწისნაკვეთი და არ მოგვიწიოს სასამართლო დავები და რაც მთავარია, ეს არის პრევენციული აქცია საიმისოთ, რომ არ მოახდინოს სახელმწიფომ ამ მიწისნაკვეთის გასხვისება რუსულ კომპანიაზე. Karelis მუნიციპალიტეტის მერზე ზაგულიაშვილი აქციას პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. მისი განცხადებით ბიგ სერვისი მუნიციპალიტეტში მილიონლარამდე ინვესტიციის განხორციელებას და ელექტროავტომობილების დამტენის სადგურის მოწყობას გეგმავს. მათ პოლიტიკური ამბიციები და პოლიტიკური ინტერესები ამოძრავებთ. არც ერთი რუსის ინტერესების დამცველი არ არის მათ. ამას გეუბნები ის ადამიანები, რომლებიც ამ აქციებს გეგმავენ და ესე რომ ვთქვათ
აწარმოებ. რაც მეტი ინვესტიცია ჩაიდება ქარელის მუნიციპალიტეტში, ჩვენ მივესალმებით. რაც შეეხება სპორტულ მოედანს, არ არის ეს სპორტული მოედანი. თქვენ თუ იქ ადგილზე ბრძანდებოდით, სპორტული მოედანი არის იმის მომიჯნავი. სპორტულ მოედანს არავინ არ ეხება, პირიქით სპორტული მოედანი უფრო მოეწყობა ინფრასტრუქტურა სპორტული მოედანზე და უფრო განვითარდება და არაერთი სპორტული მოედანია კიდე რუისში, რომელიც რო ფუნქციონირებს და მოსახლეობისთვის მისაღებია და დათვისტული. არ ვიცი, აი გეგმება, არც ის ვიცი იმ ბიგ სერვისის უკან რუსებიდანა თუ ამერიკელები, მე ვიცი რო აღნიშნულ კომპანიას ხელმძღვანელობენ და წარმომადგენლები არიან, მიჩვენთან კონტაქტზე იყვნენ, ქართველები არიან და საქართველოს მოქალაქეები არიან. შეგახსენებთ, რომ რუსელების პროტესტი თავდაპირველად ქარელის მერის მიერ 2019 წლის დეკემბერში აღნიშნული მიწის ნაკვეთის კომპანია ბიგ სერვისზე გასხვისებამ გამოიწვია.